რუსეთი ოკუპირებული ქართული რეგიონების მცხოვრებლებს ფედერაციის ტერიტორიაზე უვიზოდ შეუშვებს. ამ შეთანხმებას ხელი ოკუპანტებმა და ოკუპანტების წარმომადგენლებმა დღეს მოსკოვში მოაწერეს. ხელმოწერის ცერემონიის დასრულების შემდეგ სერგეი ლავროვმა განაცხადა, რომ მოსკოვი ცხინვალისა და სოხუმის წინაშე ახალ ვალდებულებებს იღებს. კრემლიმ ზადარის ხელი შეუწყოს ამ ოკუპირებული რეგიონებს, რათა მათ პოზიცია გაეროში, ეუთოსა და ევროსაბჭოში უკეთესად მოისმინონ. დღეს ლავროვმა ჟენევის მოლაპარაკებების ფორმატი გააკრიტიკა და განაცხადა, რომ ის ოსური და აფხაზური პოზიციის წარმოსაჩენად საკმარისი არ არის. ხელი მოაწერეთ შეთანხმებას ორი ქვეყნის მოქალაქეების უვიზო მიმოსვლის შესახებ. ეს ქმნის პირობებს საქმიანი და ჰუმანიტარული გაცვლებისთვის, რაც ასე მნიშვნელოვანია სამხრეთ ოსეთის ახალგაზრდა სახელმწიფოსათვის. ჩვენ დაწვრილებით განვიხილეთ სამხრეთ ოსეთის ეკონომიკის აღდგენისაკენ მიმართული ღონისძიებები. რუსეთი კვლავაც გააგრძელებს დახმარებას და ჩვენ დარწმუნებულები ვართ, რომ გონიერი და სწორი მიდგომის შემთხვევაში ეს დახმარება მაქსიმალურად ეფექტიანი იქნება, განსაკუთრებით ახალი საცხოვრებელი სახლების მშენებლობაში. საერთაშორისო ურთიერთობების სფეროში ჩვენ განვიხილეთ სიტუაცია იმპოზიციებით, სამხრეთ ოსეთი დღეს ფლობს მსოფლიოში. მიგვაჩნია, რომ სამხრეთ ოსეთისა და აფხაზეთის მონაწილეობას თანაბარუფლებიანი პარტნიორების რანგში პრინციპული მნიშვნელობა აქვს ამ მრავალმხრივ პროცესში, სადაც ჩვენს კოლეგებს შეუძლიათ თავიანთი პოზიციები მიიტანონ დამოუკიდებლად საერთაშორისო სტრუქტურებამდე. ეს მნიშვნელოვანი პოლიტიკური აქტია, რომელიც ჩვენი სტრატეგიული პარტნიორობის განვითარებას ხელშეუწყობს. ამ შეთანხმებას სამხრეთ ოსეთში დიდი ხანია ელოდნენ. მისი რეალიზაცია ხელშეუწყობს ჩვენი მოქალაქეების გადაადგილების გამჭვირვალეობას და საზღვარზე მრავალ პრობლემას მოხსნის. ამავე დროს ეს შეთანხმება მიემატა მთელ რიგ ორმხრივ შეთანხმებებს, რომელიც მეგობრობისა და თანამშრომლობის შესახებ ხელშეკრულების განვითარებას წარმოადგენს. ჩვენ ძალიან კმაყოფილები ვართ ორმხრივი თანამშრომლობით და დარწმუნებულები ვართ, რომ ეს სასარგებლო არამხოლოდ სამხრეთ ოსეთის ხალხისათვის, არამედ მთლიანად სამხრეთ კავკასიაში უსაფრთხოებისათვის.